მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა გადავიღო ახალი ვიდეო, რომელშიც ცოტა სამწუხარო რაღაცა ხდება, მაგრამ არა უშავს, ან ყველაფერი კარგად იქნება წესით, რავი, რაც გავიგე ყოველ შემთხვევაში. მოკლედ, სანამ დეტალებზე გადავალთ, უფრო და შევეხები რა საიტებზე შეიცვლება რაღაცეები და რაზე რა ვიცი და ასე შემდეგ. მინდა რომ შეგახსენოთ, რომ გამოიწეროთ არხით და ზარისხლექსაც დააჭიროთ, რომ არ გამოგჩეთ სიახლეები, ან თუნდაც ესეთი რაღაცეები, ნიუსები, თუ გაინტერესებთ ესეთი რაღაცა რა თქმა უნდა, და ასევე დაალაიქეთ ვიდეო თუ მოგწონთ და დააკომენტარეთ თუ რაიმე ვერ გაიგეთ, რაიმე სხვა აპლიკაციის განხილვა გინდათ რომ გადავიღო. ასევე შეგიძლიათ დაჯოინოთ Discord-ში, სადაც მაქვს ჩენელი, ესე რომ ვთქვათ, ანუ არხი, სადაც შეგიძლიათ რომ ზუსტად წაიკითხოთ სხვადასხვა აპლიკაციებზე და ნახოთ შესაბამისი ვიდეოები თუ საიდან შეიძლება ფულის გამომუშავება და ასე შემდეგ. მოკლედ, ეხლა როგორი რაღაც ხდება რა. რამდენიმე საიტზე, რომელზეც ვიდეოები მაქვს გადაღებული, თუნდაც ერთ-ერთი აქედან არის ავიზო, ანუ სადაც შეგიძლიათ რომ ვიდეოებს უყუროთ და იქიდან გამოიმუშაოთ რაღაც რაოდენობის რუბლი და მერე გამოიტანოთ ფული ფეირიდან ბარათებზე რა ჩვეულებრივად. ან რამ სხვაში გამოიყენოთ რა ფულს რაშიც იყენებენ ადამიანები. და მოკლედ ანუ როგორ რაღაც ხდება რა. ესეთი რაღაცა შევამჩნიე ბოლო პერიოდში, რომ აქ როგორც ან თუ იყენებთ ამას არ ვიცი, მაგრამ მაინც შეგახსენებთ, რომ აი აქ dear ones-ან უფრო მაღალფასიანებს როცა დააწვევი რაღაც ლეველის შემდეგ შეგიძლია 1500 წამიან ვიდეოებს უყურო. მოკლედ არ იყო რა ერთ დღეს ან ჩვეულებრივად ეს შემოვედი ეს ერთშვენიერ დღეს ესე რომ ვთქვა და არ იყო დიდი ვიდეოები მე რაღაც პატარებს უყურებდი რაღაც ცოტა მომწყენდა და რამდენიმე დღის მერე ვიდეოები არ იყო საერთოდ დღეში უყურებდი რაღაც 1-10 წელს მაქსიმუმ რა და რავი დავინტერესდი გავიკითხე აქეთ-იქით რავი მეგობრსაც შევეკითხე მეთქი რა ხდება თქო და რაღაცა თქო და მოკლედ ესეთი რაღაცა აი ესეთ რაღაცას გადავაწყდი ერთ-ერთი აპლიკაციის კი არა საიტის ოფიციალურ ანუ Telegram გვერდზე რა ანუ რა ქვია ადმინმა დაპოსტა ეს რაღაცა რომ ნახეთ what's going on now since September 23rd YouTube has changed its algorithm and stopped taking into account views through third party sites this led to the complete deletion of the indicators ანუ YouTube-მა შეცვალა თავიანთი ნახვების რაღაც პოლისი ანუ სხვადასხვა საიტებიდან როგორც არის მაგალითად ავიზო ან ეს pay-up-ი ან 64 შევატრიალე უცბად. ან workers cash ან მსგავსი ესეთები რა. შეცვალეს სამწუხაროდ პოლისი რომ ანუ ესეთ საიტებიდან რომ ვიდეოს ნახავდი YouTube-ზე აღარ ითვლებოდა რა, გაგრას დავტესტე ეს და ერთ-ერთ ვიდეოზე ვიყიდე ნახვები რაღაცა 30 რუბლით თუ რაღაცით რა. აი აქ, მოიცადე, აი ამაში, teaser fast-ში რა. და მოკლედ 1-5 დღე სადაც ქონდა ის ნახვები ამ ვიდეოს და მე გაქრა ის ნახვები რა გაქრას აი 400 თუ 500 ნახვა იყო რაც 30 რუბლად ვიყიდე და სადღაც 1-5 დღეში გაქრა მართლა რა ხო და სიმართლეს იძახიან ანუ პროსტა ეს რო დაეწერათ და რაღაცა მე მეგონა რომ ანუ იმას ვფიქრებდი რომ აღარ იხდიან რა ანუ აღარ გამოდის ფული საიდან რაც ანუ ეხა არ გამოდის იმიტომ რომ ესეთი ცვლილება ხდება და რაღაცეები რა და უყურეთ ახლა როგორ რაღაც არის at the moment this affects absolutely all services where viewing was implemented through a third party site ანუ ყველა მსგავს საიტს ეხებაო და მართლაც ესე არის როგორც ისეთ გადაღებული მაქვს ბევრი ვიდეო მოკლედ ანუ მსგავს საიტებზე ანუ pay-up-ზე ასე workers cash-ზე ასევე Baxman და მეოთხე ტელეფონის გავჩიდე და დავიწყე ამ easy peasy bot-ის გამოყენება რაც არის რომ ანუ ჩვეულებრივად ანუ იგივე პონტია რაც დანარჩენ სხვა საიტებზე არის რა ანუ ვიდეოებს უყურებ ავტოკლიკერით ოღონ Telegram-ში არის და ფულს გამოიტან როცა ანუ ახვალ გამოსტან მინიმუმზე და ასე შემდეგ რა მაგას თალკე ვიდეოს გადაღება მინდოდა მაგრამ გაჩერდა ანუ კაკრას აი სექტემბრის შუა რიცხვებისკენ დავიწყე გამომუშავება და რომ მივედი სადღაც მე მგონი ჯერ არა ვარ გამოსტან მინიმუმზე მაგრამ საკმაოდ რაღაც რაოდენობით მაქვს მოკლედ რა. ხო, ანუ სადღაც მაქვს $2 რა გამომუშავებული და გაჩერდა ეს ყველა საიტი, როგორც გითხარით და ანუ შევაყოვნე ეს ვიდეო, თორე კაი ხნის უნდა გადამეღო, სადღაც ნახევართვის უნდა გადამეღო რა. ხო და მოკლედ ნახე ახლა როგორ რაღაც ხდება. ანუ ჩვენი გუნდიო, ანუ our team is looking for a solution to fix the current method and is simultaneously working on developing a new viewing method. ანუ ჩვენი გუნდიო ცდილობს ახლა რომ ანუ ეს მეთოდიო როგორც ახლა უყურებთ აქამდეო რამენერად აამუშაონო და ამავდროულად ცდილობენ რომ ახალი ყურების მეთოდი შექმნანო რა ესე რომ ვთქვათ. You can continue working. We need your help in testing new methods. ან თქვენ
დახმარა გჭირდებაო თქვენი რომ დავტესოთ ახალი მეთოდებიო რა და მოკლედ მე ესეთ რაღაცები წერია რომ payment-ები აღარ არის ან შევზღუდეთო ვეღარ გამოიტანთ ხა იმიტომ რომ ესეთ პერიოდი არისო და უკან უნდა მივცეთო ფული რაც advertiser-მა მოგცესო ანუ ეს ვიდეოები საიდანაც ყიდულობდნენ ეს რო ხო გვენახა და მოკლედ რამდენი ხანი გაგრძელდება და Unfortunately, it is impossible to name the exact dates. Perhaps the old method will not return in its current form. Perhaps everything will get better. We will try to make a new method before next week. ანუ არ ვიცითო რა იქნება უზუსტათო. თუ ავამუშავეთო როგორც უყურებთ თუ აქამდეო ეგრე გავაგზავნოთ თუ არა და მაშინ რამე ახალ მეთოდს დავამატებთო რა. და ეხა რაღაცები შევამჩნია აშკარად რომ pay up ვიდეოზე ანუ დაამატეს რაღაც ახალი ტაბი დაამატეს მოკლედ დაიც გაჩვენებთ. ხო, ანუ ნახეთ ესეთი რაღაცა დაამატეს რომ ანუ ეს არისო ძველი მეთოდი, ნახე YouTube all დაწერია, ანუ მაკროსთან რას აქამდე ვაკეთებდით და ეს არის ახალი ვარიანტი, ანუ ეს რაღაცები წერია აქ რომ მოკლედ ჩვეულებრივად ანუ პირდაპირ YouTube-ზე უნდა გადახვიდეთო ლინკიდან, ანუ გადავიდეთ ეხა ჩვეულებრივად დავამიუთებ ამ საიტს 15 წამი უნდა უყუროთო ამ 15 წამს ვინ ითვლის კაცმა არ იცის ნახე you return too quickly the task will be missed okay next videos დავაჭიროთ ანუ ახლა შემდეგი ვიდეო უნდა გავხსნათ 15 წამი უყურებთო აქო ან 15 წამი უნდა დაითვალოთ თქვენითო რა ალბათ შეიძლება რეკლამი ჩაითვალოს ან რეკლამს რაც ვარდება დასაწყისში შეიძლება არ ვიცი და მოკლედ ანუ ავტომატიზაციას თუ რამენაირად მოახერხებ თუ იქ წერია კი ბატონო ოღონ უბრალოდ ანუ ჯერ მაკროსი არა გვაქვსო გამოყენებულიო ამ იმაშიო აი გადავიდეთ ახლა უკანა მხარეს crowns დავიჭროთ next video ანუ არ ვიცი ანუ რას ჩალიჩობენ ზუსტად ვერ გეტყვით იმედი არის რომ მომავალში დაამატებენ ანუ მაკროს ანუ ბოტი რო იყო რაც თავის დაძკაპუნებდა ვიდეოებს ანუ ისე გადააკეთებენ რომ ის მაკროსი გადაიყვანს თავისი კლიკებით YouTube-ზე და ის უყურებს და რაღაც ეგეთი რა იმედია ეგეთ რაღაცას იჩალიჩებენ რა თორე ესე ძალიან რთული არის რომ გააკეთო რა იმიტომ რომ მაშინ კომპიუტერი უნდა ქონდეს გამოყენებული ახლა 4 კომპიუტერს ამის არავინ არ იყიდის თორემ ანუ ავტოკლიკერებით და რაღაცებით ალბათ შეიძლება ამის ჩალიჩი რომ იმას საქმე რა ქვია გამოიმუშაო რა ამ ვარიანტითაც მოკლედ როგორ რაღაცა არის ხა აი აშკარად რაღაცებს ჩალიჩობენ და ეს რაღაც წერია რომ at the moment there is no macro for this section if this approach works effectively then the macros will be released soon ანუ ეს რაღაც წერია რომ ეს ეხავა მომენტში არ არისო მაკროსიო ანუ ვერ ჯერ არ არისო კაროჩეო და თუ ეს ანუ ეს კარგად მოქმედებს მომავლისთვისო აუცილებლად დავამატებთ მე მაკროსაცო რა ან ცოტა ეს უცნაური რაღაცა იმიტომ რომ აქ ზემო წერია რომ ავტომატიზირება შეგიძლიათო მაგრამ აქ წერია რომ თუ რაღაც მაიმუნობას დაიწყებ თუ შეიძლება ბანი დაგადონო რა და კიდევში დავაცადოთ ცოტა ხანი ალბათ თვითონაც არ აწყობთ რომ ეს საიტები დახურონ და რაღაცა იმიტომ რომ ალბათ კარფულს შოულობენ აქედან იმიტომ რომ ბევრი ადამიანი იყენებს ამას როგორც ვიცი ან ელემენტარულად Telegram-ში ხედავთ, ეგ იქნება საკმარისი. Payout-ები ჯერ არ არის, ანუ ფული არ გამოდის აქედან, არც ერთ საიტიდან, ანუ დავტესტე, ესე იგი, pay-up-დან დავტესტე, workers cash-დან დავტესტე, ამ ორიდან არ გამოდის და იმიდან რა ქვია, bucks money, რომელიც არის, აქედან გამოდის მარტო 500 რუბლი ერთ გამოტანაზე რა, თუ 400 რაღაც იყო, კაროჩ რაღაც რაოდენობა, მაგრამ ის გამოვიტანდა და ჯერ არ დამჯდა. ასე რომ ნახოთ მოკლედ რა იქნება და როგორ იქნება. ნუ ავიზოზე მე მგონი გამოასწორეს, ავიზოდან დავიწყე თავიდან და მე მგონი საკმაოდ მარტივად არის აქ, იმიტომ რომ ავიზოზე პირდაპირ ანუ გადადიოდა სხვა ტაბს ხსნიდა, ანუ და ეხაც იგივე პონტი არის, YouTube-ზე გადადის, მოიცა გადავარესტარტო. და აი, ოღონდ დიდი ვიდეოები არ არის ჯერ, სამწუხაროდ, არის რაღაც 1 წუთზე მეტიანი ვიდეო არ მინახავს რა. ხო და აი მოკლედ, აი აქ ზემოთ ტაიმერს ითulis აი 31 წამი არის, ან რეკლამასაც თulis ეს კარგია რა თქმა უნდა. ჩალიჩობენ ალბათ დანარჩენ საიტებზეც რომ გაკეთდეს რა. და აი მორჩება ეხლა და გაჩვენებთ რომ ნამდვილად მუშაობს. კი ბატონო, აი მორჩა და confirm viewings დავაწვევით და კი ბატონო taking into account the back ანუ რაღაცა მომცა რა რაოდენობაც აქ ეწერა რა ერთი სიტყვით. ცუდი არის რომ ესეთი რაღაც გააკეთა YouTube-მა რომ ანუ ესეთ third party საიტებიდან ანუ პირდაპირ ვერ უყურებთ, იმიტომ რომ კაი პონტი იყო, ანუ 4 ტელეფონი მედო დღეში ვაკეთებდი $1-მდე რა, მაგრამ დაიბლოკა ესე რომ ვთქვათ, ეს მეთოდი ყოველ შემთხვევაში და როდესაც უკვე ჩაეშვება დანარჩენი რაღაცები, ანუ როცა აპდეიტები გამოვა და უკვე ფულის გამოტანა შეიძლება ამ ყველაფრიდან, აუცილებლად გადავიღებ აპდეიტის ვიდეოს და გეტყვით როდის იქნება და როდის როგორ რა მოხდება რა. ჯერჯერობით ახლა რასაც უყურებ მუშაობენ აშკარად და იმედია რომ მალე იქნება რა ერთი სიტყვით.
ხო, ანუ მოკლედ მეგობრებო, აქ მოურჩები ამ ვიდეოს, ძალიან არ მინდა რომ გავწევ, უკვე 1 წუთამდე იქნება, ალბათ რაღაც შეიძლება ცოტა მეტიც იყოს და რავი, თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერთ ახლა ზარისყელსაც დააჭირეთ აპდეითებისთვის. დააკომენტარეთ თუ რამე ვერ გაიგეთ, ან დაჯოინდით პირდაპირ Discord-ში და იქ მომწერეთ თუ რამე პირად შინათ, რომ რამე განვიხილოთ. ზოგადად საკაცობრიო საკითხებზე არ ვიცი. სულ ეს იქნება ამ ვიდეოსთვის და აპდეითები როგორც კი გამოვა, ეგრევე გადავიღებ ვიდეოს და გაცნობთ ყველაფერს, კა. შემდეგ შეხვედრამდე. ნახვამდის.